ზიუდოში მსოფლიოს ჩემპიონატის დასრულებამდე ერთი დღეა დარჩენილი, თუმცა უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ზიუდოის და ნაკრებს მსოფლიოს ჩემპიონატებზე უკეთესი შედეგი არასდროს ჰქონია. Tato Grigalashvili პირველი ქართველი ძიუდოისტია, რომელმაც ორჯერ შეძლო მსოფლიო ჩემპიონის ტიტულის მოგება. Tatom Katarში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალში ბელგიელი მათიას კასე დაამარცხა. ბოლო წლებში მათი დაპირისპირება ერთგვარ ტრადიციადაც იქცა. მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალში ისინი ზედიზედ მესამედ შეხვდნენ და ბოლო ორში გრიგალაშვილმა იმარჯვა. Ქართველი ძიუდოისტები და ნაკამდე მსოფლიოს ჩემპიონი ორჯერ მხოლოდ თემურ ხუბულური გამხდარა, რომელმაც ოქროს მედლები 1979 და 91 წლებში მოიპოვა. Emoțiile გადმოცემა და emoțiile din camusul este martivi, iar are sirtulia. Dar ce e ხება მსოფლიოს ჩემპიონობა ძალიან მაგარია, მართლა ძალიან მაგარია. Შემდეგ უფრო მაგარია ტიტულის დაცვა, თუმცა ისე ხან მოკლე იყო ჩემ მსოფლიოს ჩემპიონობა. Ჩატარდა ტაშკენტში და 7 თვეში დაახლოებით მოგვიწია მეორე მსოფლიო და არ მქონდა იმის საშუალება, რომ ესე ძალიან მომისიყვარულებინა მსოფლიოს ჩემპიონობა და წითელი ბექნა მე, რა თქმა უნდა, და მოხარული ვარ, რომ ისე მე დამჩა, ჩემი ტიტული დამჩა მე და რა ვიცი, ბედნიერი ვარ და კიდევ ერთხელ მადლობა დიდი. Ასევე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა, რომ ერთი მსოფლიო ჩემპიონატიდან ორი ოქროს მედალი მოგვაქვს. Grigalashvilis შემდეგ მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული 25 წლის ლუკა მაისურაძემ მოიპოვა, რომელმაც ქართულ ფინალში ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა ბექაური დაამარცხა. Ეს საოცარი მოგებია, რომ ლუკა მაისურაძე მსოფლიო ჩემპიონია და ამას მოიაზრებ ეს დღე არასდროს არ შეგვიძლია და იქნება ყოველთვის საუბრობს.